თავიდან პაპა მიყვანა ამ სპორტზე, თვითონაც ამით დაკავებული. ამ სპორტზე დადიოდა და მეც მომიყვანა და დავიწყე ვარჯიში, სადღაც 2 წელია რაც დავდივარ, გახდებოდა. და თავიდან მეძნელებოდა და შემდეგ მივაჩვიე და ეხლაც დავდი. ღერცაც ვერ წევდი და ეხლა უკვე 70 კილოგრამს ვწევ. სადღაც პირველი საათისთვის სოფელ წინიდან გამოვდივარ და 2 საათისთვის მოვდივარ რა ვივარჯიშო. გახურევები, ატაცი, აკვრა, ამოწევი, ჩაჯდომი და რავი, პრესები და ეგეც რაც. თავიდან მეუბნებოდნენ რომ არ გინდა კუნთები და რაღაცა და არ მოგიხდება და რაღაცა და ეხლა ძალიან უხარია. თბილისის პირველობა იყო 5 ივლისს. ავიტაციეს 50 კილოგრამი და აუკარი 70. ამ შედეგით გახდი სპორტის ოსტატის კანდიდატი. ახლა ერთ-ერთი ძლიერი გოგოა ალბათ მესხეთ ჯავახეთში. ბორჯომს აქეთ დამთავრებული ახალქალაქი ფინეოცუნდა ადიგენიშით არსაჯერ სტანგისტი გოგო არ ყოლია. პირველი გოგოა, პირველი ჩემპიონი, პირველი იმედი. რო ალბათ გამოვა, ალბათ კი არა გამოვიყვან ოლიმპიადაზე გამოვა, ნახავთ მომავალში. გამოვა და რავი უნდა სახელოს.